დაასრულა თუ არა რუსეთმა დეკლარირებული დიპლომატია აგრესიული ნაბიჯის გადადგმით. ეგრეთ წოდებული რესპუბლიკების აღიარების შემდეგ დასავლეთში შეხვედრების აზრს ვეღარ ხედავენ. აღარ გამართება ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტების ჯო ბაიდენისა და ვლადიმერ პუტინის შეხვედრა. შეხვედრა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან სერგეი ლავროვთან გააუქმა შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმაც. Რუსეთის სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიაზე შეჭრისთვის აგებს პასუხს, ასეთია საერთაშორისო საზოგადოების ერთიანი პოზიცია. Sancțiების პირველი ეტაპი კრემლის წინააღმდეგ უკვე დაწესებულია. Rusetis utidesi finansuri instituțiebi Vladimir Putin-tan daakhlovebuli pirebi, kveqnis suverenuli vali. Sored es demokratiuli msoplios mier daçasebuli sanktsiebis pirveli samizne. Joe Biden-ma pirveli gantskhadeba Vladimir Putin-is mier Donetskisa da Luganskis suverenitetis aghiarebis shemdeg titkmis 24 saatshi gaaketa. Washington-is mier daçasebuli sanktsiebis pirveli etapi Rusetis sakhmtsipo ganvitarebis korporatsiasa da samkhedro banks sheekheba. Garda amisa Rusetis mtavroba moqvetili ikneba dasavlori dafinansebiskan. Mas aghar sheezdeba pulis mizi დასავლეთიდან და ვერ ივაჭრებს თავისი ახალი ვალიტა ამერიკულ ან ევროპულ ბაზრებზე. შავ სიაში რუსეთის პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები და მათი ოჯახის წევრებიც მოხვდებიან. Ეს არის უკრაინაში რუსეთის შეჭრის დასაწყისი. Ვინ აძლევს პუტინს უფლებას გამოაცხადოს ახალი, ეგრეთ წოდებული ქვეყნები იმ ტერიტორიაზე, რომელიც მის მეზობლებს ეკუთვნოდა. Ეს არის საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევა და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან მტკიცე რეაგირებას მოითხოვს. Საპასუხოდ ვაპირებ სანქციების დაწესებას, რაც ბევრად აღემატება იმ ნაბიჯებს, რომლებიც ჩვენ და ჩვენმა მოკავშირეებმა და პარტნიორებმა 2014 წელს განვახორცეს. Sancțiების დაწესებასთან ერთად Washington-მა სახელმწიფო მდივნისა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრა გააუქმა. Რუსეთის უკრაინაში შეჭრის ფონზე ენტონი ბლინკენი რუს კოლეგასთან შეხვედრის აზრს ვეღარ ხედავს. Უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ მან განაცხადა, რომ კრემლის ქმედებებმა ცხადყო, რომ ვლადიმერ პუტინის გეგმა ყოველთვის უკრაინაში შეჭრა იყო. Prezident Putin-ის შემაშფოთებელმა გამოსვლამ და შემდგომმა განცხადებებმა ცხადა დაჩვენა მსოფლიოს თუ როგორ უყურებს ის უკრაინას. Ара როგორც სუვერენულ ერს ტერიტორიული მთლიანობისა და დამოუკიდებლობის უფლებით, არამედ როგორც რუსეთის ქმნილებას და შესაბამისად რუსეთის დაქვემდებარებაში. Ეს არის სრულიად მცდარი მტკიცება, რომელიც უგულებელ ყოფს ისტორიას, საერთაშორისო კანონს და იგნორირებას უკეთებს ათობით მილიონ პატრიოტ უკრაინელს, რომლებიც თავისუფალი და დამოუკიდებელი უკრაინის მოქალაქეები არიან. Უკრაინას მტკიცეც ჯერა, რომ სანქციების დრო დადგა და ამ კონტექსტში ჩვენ მივესალმებით პრეზიდენტ ბაიდენის დღევანდელ სანქციების გამოცხადებას. მსოფლიომ უნდა უპასუხოს მთელი თავისი ეკონომიკური ძალით, რომ რუსეთი დაისაჯოს იმ დანაშაულებისთვის, რაც მან უკვე ჩაიდინა და წინ გაუსწროს იმ დანაშაულებს, რომლის ჩადენას გეგმავს. Aghareneri shoppingi Milanshi tsovlebebis sentropeshi brilliantebi Antwerpenshi da es mkholot pirveli nabijia ase sanktsiebis datsasebas Eurokavshiris umaglesi komisari Josep Borrell Twitteris sakutar gverdze gamoekhmaura Parisshi Eurokavshiris tsevri kveqnebis sagareo sakmeta metaurebis sagangebo shekhodraze shetakhnen rom Moskovma daarguia saertashoriso samartali sanktsiebis pirveli paketi romelsats Eurokavshiris tsevma kveqnebma ertkhmat dauchiras mkhari moitsavs Rusetis sakhmtsipo obligatsiebit vaqrobis akrzalvas garda amisa shavsiashi შეყვანილია სახელმწიფო სათათბიროს 351 დეპუტატი, ასევე 27 ფიზიკური და იურიდიული პირი, მათ შორის ბანკები და ორგანიზაციები, რომლებიც აფინანსებენ რუსეთის ოპერაციებს დონბასში. Რუსეთი არ სცემს პატივს თავის საერთაშორისო ვალდებულებებს და არღვევს საერთაშორისო სამართლის ძირითად პრინციპს. Რუსეთმა შექმნა ეს კრიზისი და პასუხისმგებელია მიმდინარე ესკალაციაზე. Სანქციების პაკეტი შეიცავს არაერთ ზომას და წარმოადგენს მკაფიო პასუხს კრემლის მიერ საერთაშორისო სამართლის ამ დარღვევაზე. Სანქციების პირდაპირი სამიზნე ქმედებებში მონაწილე პირები და კომპანიებია: ბანკები, რომლებიც აფინანსებენ რუსეთის სამხედრო აპარატს და წვლილი აქვთ უკრაინის დესტაბილიზაციაში. აღმოსავლეთის საზღვრებს აძლიერებს ნატო. ალიანსის გენერალური მდივნის შეფასებით, უკრაინის დესტაბილიზაციის ფარული მცდელობებიდან მოსკოვის სამხედრო ქმედებებზე გადავიდა. იენს სტოლტენბერგის თქმით, ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ რუსეთი უკრაინაზე სრულმასშტაბიანი თავდასხმის დაგეგმვას აგრძელებს. Ჩვენ ვგმობთ მოსკოვის გადაწყვეტილებას თვითგამოცხადებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის აღიარების შესახებ. Ჩვენ ასევე ვგმობთ რუსეთის შემდგომ შეჭრას უკრაინაში. Მოსკოვი ახლა უკრაინის დესტაბილიზაციის ფარული მცდელობიდან სამხედრო ქმედებებზე გადავიდა.
Კაცრი განცხადებები გაკეთდა გაერო შტაბ-ბინაში ორგანიზაციის გენერალური მდივანი რუსეთის სამშვიდობო ძალების ინსტიტუციის გაუკუღმართებაში სტეპს ბრალს. როდესაც ერთი ქვეყნის ჯარი შედის მეორე ქვეყნის ტერიტორიაზე მისი თანხმობის გარეშე, ისინი არ არიან მიუკერძოებელი სამშვიდობოები. ისინი საერთოდ არ არიან სამშვიდობოები. გაერო უშიშროების საბჭოსა და გენერალური ასამბლეის რეზოლუციების თანახმად მხარს უჭერს უკრაინის სუვერენიტეტს, პოლიტიკურ დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ ფარგლებში. Რუსეთის წინააღმდეგ სანქციების პირველ ეტაპს იაპონია, ავსტრალია და კანადაც უერთდებიან. შეზღუდვები საბანკო სექტორსა და რუს კანონმდებლებს შეეხებათ. იაპონია რუსული ობლიგაციების გამოშვებას აკრძალავს და გაყინავს რამდენიმე ინდივიდის ანგარიშებს. შავ სიაში მოხვედრილი ადამიანები ქვეყანაში შესვლასაც ვერ მოახერხებენ. 次の制裁措置を取ることといたしました。